მადლობით მეგობრებო, როგორ ხართ? აბარაშობით. როგორ ხასიათზე ხართ? მე კარკასიათზე ვარ და მინდა რომ გუშინდელი ნაყიდი eveline-ის ლაინერი დავტესტო და თან თქვენც გაჩვენოთ. ამიტომ არ წამისვა სახეზე არაფერი და თქვენ ერთად მინდა რომ თან მოგს avon-ის ახალი ტუჩსაცხი, რომელიც შემ დამაჩუქა და მინდა რომ ეს დავტესტო. ისევე გამოვიყენებოთ თებრო avon-ის პროდუქტიც გამოვიყენო და კიდე მაქვს ესენსის პროდუქტი და ნახოთ აბა რა გამოვა ერთიანობაში. დავიწყოთ ახლა. პირველ რიგში გამოვიყენებ avon-ის ესეთი დამატენიანებელი ავოკადოს სახის კრემს. აი ესე. ის არ წავისვა. ჩებს დავიტენიანოთ პათენოლის დამატენიანებელი ტუჩსაცხი. ესე. ავისვათ. eveline-ის ესეთი ტონალური თხევადი. ფლას ტონალური არ არის, არის ბაზასავით არის. ის უკვე ტონალური ესეთი ეფექტი მივიღე. ჩემ კანს ეს ძალიან უხდება. ეს არის 30 ნომერი, ქვიშისფერი. აი ჩემ კანსი ჩანს ნომერი. წელი 30 ნომერი, აი ესეთი. ეს და ეხლა ჩვენ უნდა წავისვათ ლაინერი. ის ქუშინდელი ნაყიდი. აი ესეთი. აი ესეთი. არის მატოვი. და წყალგამჩენი არის ესეთი. წავის ლაინერი. ცოტა ძალიან სქელი მომევიდა, მაგრამ რა ვიცი. კონსისტენცია ცოტა კარგია და ცოტა ბევრი მოყვება ეს ლაინერი, მოყვა 59 წას, მაგრამ არა უშავს. თვალის ჭრილის წასმას არ ვაპირებდი, მაგრამ ცოტა სწავლისო, ესეთი ესენსის არის. რა ნომერია? 11 ნომერია. თვალის ჭრილებს წავისი ცოტა, აი ესეთი. ოქროსფერი, ქვიშისფერი რაღაც ისეთია. ახლა გამოვიყენოთ avon-ის ეს საყვარლობა დასასმელი რომიანის, რომელიც ჩემმა დაკალამაჩუქა. და გამოვიყენოთ რახან თვალზე ოქროსფერი წავისვით, წავისვათ ოქროსფერი რომიანა. რომიანად წავისვით. აი ესე. ლაინერი avon-ის, აი ესეთი. ესეც ჩემმა დაკალამაჩუქა. ცოტა ჩემიდაც ჯუქნის ხომ avon-ის თუშებს და რაღაც პროდუქციას. იმიტომ რომ ჩემი და წარმომადგენელია avon-ის და ამიტომ უყვარს ეს ბრენდი. და მეც მიყვარს რა თქმა უნდა. ესეც. წავისი ტუშიც, აი ესეთი გამოვიდა. დაგჭა კონტურის წასდი. და წავისვა იასამისფერი კონტური, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ avon-ის, აი ესეთი. იასამისფერი ჩსაცხი, რომელიც შემ დამაჩუქა და ჯერ არ წამისვამს, აი ესეთი ინტენსიური ფერი აქვს და წავისვათ იასამისფერი ესეთი ღია ეს კონტური. ესე იგი. ქსარკეს ჩავიხედავ და წავისვით.
ანდორ წავისი, ახლა წავისოთ მესამის ფერი ესეთი პუჩსაცხი. აუ ისეთი კარგი ნიავია, ესე თბილი ზაფხულის ის არის. ესე შეგრძნება და ესე მიხარია, რომ გრძნობ რომ ზაფხული მოდის. ხო, გარეთ უკვე განათება აღარ არის ისეთი როგორიც უნდა იყოს და რა დავიდეთ და შიგნით ნახოთ შედეგი როგორი გამოვიდა ჩემი მაკიაჟი. აი ესეთი გამოვიდა მეგობრებო ჩემი მაკიაჟი. ძალიან მკვეთრი ტუჩსაცხია, მაგრამ მომწონს ეს ფერი, ძალიან რაღაცა ისეთია, იასამნის ფერია და ვთვლიო ძალიან საყვარლობაა, სადმე თუ მიდიხართ ან სურათების გადასაღებად, ან ქორწილში, ან რაიმე განსაკუთრებულ დღეს, ვთვლი რომ ძალიან რაღაცა ისეთია კარგია. თვალებს რაც შეეხება, ანუ ოქროსფერი ხო წავისვი და ეს ოქროსფერი ისე დაрухდება ამ ტუსსაცხს, თუმცა რაღაც საყვალობა გამოვიდა. ჩემი თბისფერს მოუხდა. ლაინერიც კარგია, კარგი კონსისტენცია აქვს, არის მატოვი, ცოტა ხაზები კარგად ვერ გავიკეთე, მაგრამ არ აუშავს. მაინც არ სტარმიდივარ და ანუ დიდი დავდარდობ. სადმე რომ მიდიოდე წავიშლიდი და ხელახლა წავისვოდი, მაგრამ არ აუშავს. რაც შეეხება აი ამ სამკაულს, მე გავიკეთე ჩემ თვითონ შარშან წინ ზაფხულში და ზაფხულს ესეთი ფერები ძალიან ხდება, ნუ ახლა ამ ტუცაცგანს ერთ არ მიდის. მაგრამ არა უშავს, აი ამ საყურესთან მიდის. ესეთი ფერათვლიანი საყურე მიკეთია, რომელიც ასევე ჩემ დამაჩუკა და მადლობა. ამ ტუცაცხისთვისაც მადლობა, დაო ძალიან საყვარლობაა და მართლა ძალიან კარგია, მე რომ მიყვარს ესეთი ფერია. თქვა რა შევით მეგობრებო, ვარასაკეთებს დღე როგორ გაიყვანეთ, მომიყევით, საინტერესო იქნება. მე ჩემი საღამო და დღე გაგიზიარეთ, რო აი ესე ვართ. მარიამაც უკვე გაიღვიძა და თამაშობს. ძალიან კმაყოფილი ვარ, ნუ ძალიან რაღაც ძალიან ორიგინალური და განსხვავებული მაკიაჟი არ არის, მაგრამ არის რაღაც საინტერესო ჩემი აზრით. მადლობა რომ იყურეთ, თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერია ჩემი არხი, გთხოვ რომ გამოიწერო, ამიტომ რომ შენ ამას ძალიან დამეხმარები და სტიმულს მომცემ, რომ შემდეგში უფრო ბევრი კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ და გაგიზიაროთ. მარიამსაც გაჩვენებთ, ეხა გაიღვიძა. დე ხელი დაუქნიე გოგოებს, დაუქნიე ხელი. როგორ ხართ, გოთხარი, დედიკო? დერას აკეთებ, თამაშობ? თოჯინა, მოიხედე, დედიკო. მე უკვე დაგემშვიდობებით მეგობრებო, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მადლობა რომ იყურეთ, მომავალ შეხვედრამდე.